ვართ ქალაქ წალკის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მერვე კლასის მოსწავლეები. ჩვენი დავალებაა განძის პოვნა. რა ხდება? სად ვართ? ძალიან უცნაური ადგილია. ნეტა ეს რა არის? ალბათ ეს ის რუკაა, მე ჩვენ განძ გვაგონია. მოდი აბა ჩვენ ვცადოთ პოვნა. კი, მაგრამ კოორდინატების გარეშე როგორ უნდა ვიპოვოთ? აუ, არც მე მე კონკრეტულად ვიცი რომ ეძებთ განძს. ამ განძის მოსაპოვებლად თქვენ მოგზაურობთ კოორდინატთა ზღვაში და შეასრულოთ სამი რთული მათემატიკა. რა დავალებები? ერთ შევასრულოთ. მე თქვენ გადმოგცემთ პირველ დავალებას. დროზე გახსენე. დროში შეზღუდულები ხართ. მოცემულია დიდი დაქრისა და ვარსკვლავების ოთხი სასმელი ვარსკვლავი. თქვენ უნდა იპოვოთ დანარჩენი ოთხი ვარსკვლავი, ალფა, ბეტა და გამა. გამა ვარსკვლავი არის პოლარული, რომელიც თქვენ მოგიტანთ პირველ გასაღებს. დროზე პირველი წეპილის კოორდინატები. ალფა წეპილის კოორდინატებია 1 და 6. ეს უნდა იყოს, ეს არის. ბეტა წეპილის კოორდინატებია 3 და 6.5. ჩქარა. აი ეს უნდა იყოს. არის და გამა წერტილი 5 და 5.5. აუ ეს უნდა იყოს. აუ არა არის. მოდი კარგად ვნახოთ. მოიცა აბა კარგად გადავზომოთ. 5 და 5.5. აქ უნდა იყოს. არის ის პირველი ეს ჩვენია. ოჩახ, თქვენ სწორად შეასრულეთ პირველი დავალება, ახლა დაიწყეთ მეორე დავალების შესრულება. დროზე შეზღუდულები ვართ. კაცას ყველა წარმაცდი. მოცემულია 20 წერტილი. ამ წერტილების სწორად აგების და შემდეგ შეერთების შემთხვევაში მიიღებთ ფიგურას, რომელიც მოგიტანთ მეორე გასაღებს. დროზე. დროზე რა. აგი დროზე. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -1 და -5.5 მიათედი. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -3 და -5.5 მიათედი. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -2.5 მიათედი და -2.5 მიათედი. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -2.5 მიათედი და 0.5 მიათედი. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -4.5 მიათედი და -3. იჩქარ დროში. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -4 და -5.5 მიათედი. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -5 და -6. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -5.5 მიათედი და -3. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -5 და 0. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -3 და 4. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -1.5 მიათედი და 4.5 მიათედი. აუ დროზე. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია 0 და 3.5 მიათედი. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია 5 და 5. 5 და 5. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია 8 და 3. 8 3. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია 7.5 მიათედი და -1. იჩქარა. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია 6.5 მიათედი და -5.5 მიათედი. იჩქარა დროში შეზღუდული. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია 4.5 მიათედი და -5.5 მიათედი. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია 4 და -2.5 მიათედი. -2. იჩქარა. ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -0.5 მიათედი და -2.5 მიათედი. იჩქარა. და ბოლოს ავაგოთ წერტილი, რომლის კოორდინატებია -2 და 2.5 მიათედი. ჩქარა შეაერთე. იქიდან დაიწყე. მიდი. ნეტა რა ფიგურა გამოვა? რაღაცას ვამსგავსებ. სპილო! ოჩახ, თქვენ სწორად შეასრულეთ მეორე დავალებას. ახლა კი ბოლო მესამე დავალება. თქვენ თუ ამ დავალებას სწორად შეასრულებთ და მოიპოვებთ გასაღებს, გადმოგცემთ განძს. ვიჩქარ. მოცემული გაქვს განტოლება 7y + 59x უდრის ნულს. ამ განტოლების რომელიმე ამონახს თუ სწორად იპოვით, მიაგნებთ განძს. აი ესე იგი, აქ არის ნული ჯამში. ჯამში ნული მაშინ არის, როცა მოპირდაპირე რიცხვებს ერთმანეთს იკრებენ. კაი, მოდი მაშინ რო გამოვიდეს, აქ ჩავსვათ -7 და აქ ჩავსვათ 1. მოდი, ცადე. 59, ანუ x უდრის 59-ს. რა 59-ს? -1 უდრის -1. არა, -1-ია. -1. არა, აქ 1 ჩავსვათ ჯერ. 1 და y უდრის მაშინ -7. -7. მოდი ვცადოთ. 1 და -7. აი აქ უნდა იყოს ეხლა. არის განძი ჩვენია. ოჯახ, თქვენ მოიპოვეთ სამი გასაღები, ეხლა კი გადმოგცემთ განძს. ჩქარა, გახსნი რა. გავხსნა. განძი!